გაწუხებთ ხმაური რესტორანში. გვესმის თქვენი. 2018 წლის ზაგატის კვლევამ აჩვენა, რომ რესტორნის მომხმარებლების ყველაზე დიდ უკმაყოფილებას ხმაური იწვევს. ნორმალური საუბრისას ფონური ხმაურის დონე 60 დეციბელია, ხოლო რესტორნებში ეს მაჩვენებელი 70-ზე მეტია და ხშირად 80-90 დეციბელსაც აჭარბებს. დასაქმებულთა გარემოს უსაფრთხოება და სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანა მნიშვნელოვანი ფაქტორია და იგი ხმაურის პრობლემის მოგვარებასაც გულისხმობს. ფონური ხმაურის დონის სულ რაღაც 10 დეციბელით ზრდა, მსმენელს უქმნის შეგრძნებას, რომ ხმაურის დონე გაორმაგდა. ხმაურის დონის შემცირების ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტა არის აკუსტიკური სპრეი. სონასპრეი K13, FC და სონაკუსტიკი შესანიშნავ შედეგებს გვაძლევს აკუსტიკური კომფორტის მისაღებად. 25 მილიმეტრის სისქის სპრეი საკმარისია ხმაურის დონის 40%-ით შესამცირებლად. აკუსტიკური სპრეის და პლასტერის პროდუქტები წარმოდგენილია სტანდარტულ და ინდივიდუალურ ფერებში, რომელიც შეგვიძლია მოვარგოთ ნებისმიერ დიზაინს. სპრეის შემადგენელი ნედლეულის 80% გადამუშავებადია, რაც ნიშნავს, რომ სონასპრეი არა მარტო ეფექტური აკუსტიკური საშუალებაა, არამედ ერთ-ერთი ყველაზე მდგრადი და ეკომეგობრული პროდუქტია. სამივე პროდუქტი დამზადებულია ცელულოზის ბაზაზე და აქვს უსაფრთხოების მაღალი მაჩვენებელი. თითოეული მათგანი არის კლას 1, კლას A ცეცხლგამძლეობის რეიტინგის მქონე. ასევე, თითოეულ პროდუქტს აქვს მაღალი მოჭიდება, გამძლეობა და შეკავშირების უნარი, რაც მათ აქცევს იდეალურ გადაწყვეტად სარესტორნო თუ სხვა საზოგადოებრივი სივრცეებისთვის. დაინტერესების შემთხვევაში დაგვირეკეთ ქვემოთ მითითებულ ნომერზე ან მოგვწერეთ ჩვენს ელ-ფოსტაზე. აკუსტიკო.